თბილისის მერობის კანდიდატმა ნიკა მელიამ დღეს დიდუბის რაიონში მირცულავას ქუჩაზე სკვერის მოწყობის სამუშაოები დაათვალიერა და მოსახლეობას შეხვდა. მშენებარე სკვერში დამონტაჟდება ახალი სკამები, საბავშვო ატრაქციონები და გარე განათების ლამპიონები. ეს სამუშაოები ერთ კვირაში დასრულდება. ნიკა მელიას თქმით, მიმდინარე პოლიტიკურმა მოვლენებმა არ უნდა შეაჩეროს დედაქალაქის განვითარება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მსგავსი სკვერების რეაბილიტაცია გრძელდება. დღეს ჩვენ გვაქვს ქალაქში 250-მდე კეთილმოწყობილი სკვერი, თუმცა საჭიროებს ბევრი მათგანი რეაბილიტაციას და ძველი სკვერები განახლებას და ახალი სკვერების კეთილმოწყობა საჭიროა. ზუსტად ეს არის ის, რაც სჭირდება დღეს თბილისს და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ აი აქ სამეზობლო მაცხოვრებლები ამ რაიონის გადაიღალნენ ნამდვილად ამ ურთიერთდაპირისპირებით პოლიტიკოსებს შორის. დაუმთავრებელი თოქ-შოუებში მათი კამათით, მათი ურთიერთგიშპრობით. ხალხს სჭირდება რეალური საქმე.